მოგესალმებით, მეგობრებო, აბარებ ხართ. ხომ ხართ კარგად? მშვიდობიან საღამოს გისურვებთ თვითონ თქვენთანაც, ჩემო კარგებო. ესე იგი, დღეს დასვენების დღე მქონდა, როგორც იცით უკვე. გარეთ ვიყავ გასული, ჩემო კარგებო. გავიწანძარე, რასაც ხქია, რავი, ერთი ბედნიერება ხომ ერთი სულ მაქვს დასვენების დღე მოვიდეს ხომ და გარეთ რო გავდივარ, გიჟივით, დამწყვრევლივით. Galida ro gamogishveben tsva tkhoitsi da ro darbi kharaketikit egre miqavi ikmiedi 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 mzdelia kho kham telepira ro sakhshi zikhar rtulia zalian da ravitsi chota iseti khara ik qolaperi ginda ro daatvari ro muastro amert dgeshi qolaperi kats mikhvide ikats mikhvide kho turame sakhvide gak qidulo turame sakhme gak aglare pim sakmes მერე გაინტერესებს, გაინტერესებს და ისე დაგვის დრო, ჩემო კარგებო, ვერაფერს ვერ ვიგებ. ისე უცოდ არ მყოფნის, ერთი დღე არ მყოფნის, რომ დავისვენო. თან მერე ვიღლები. რა ვიცი, დასვენებას თუ ხი ამას. ხო, გარეთ ესე რომ დამშოვლივით რო ვარ, რომ დავდივარ აქეთ-იქით, ვიღლები. ხო, და ეს თუ ცოტა იყოს დაღლილი კი ვარ, მაგრამ არ აუშავს. არ არის პრობლემა. თქვენთან ურთიერთობა, აი ერთი სიამოვნება, რასაც ვქვი და ამ დაღლასაც უკვე ვეღარ ვიცი, უკვე დამოუწდა ეს დაღლა სიმართლე რო გითხრა. გითხრათ. როგორც დაგვირდით, მეგობრებო, დილით, დილის ყავაზე როგორც გითხარით, ის იყო რა ქვია, სავაჭრო ცენტრში ვიყავი. კი, სავაჭრო ცენტრში ვიყავი, გადავიღე იქაურობა. აი ხა ჩემი ჩაი დაგუკდა. ჩაი დაგდი. და ასე რა, ჩაისთან ერთად მინდა რომ ჩაი მინდა უფრო სწორად დავლიო და თან ვისაუბრო. ეხლა უცბად დავისხავ ჩაის და გადავინდა სულ რეგიტს რომ დაგათვალიერებინოთ. თან ეხლა მოგიყვებით ზუსტად აი სავაჭრო ცენტრზე ვლაპარაკობდი და თან მოგიყვებით. ხო და ჩემო მეგობრებო, იმის თქმა მინდა რომ როგორც დაგვიდით ესე მე თქვენ რომ სავაჭრო ცენტრში წავიდოთ და გადავინებდი, რა თქმა უნდა რა თქმა უნდა გადავიღე სავაჭრო ცენტრში ვიდეო. ჩემო კარგებო, მაგრამ ბევრი რამის გადადება მაინც ვერ შევძელი, იმიტომ რომ პირველ რიგში იმიტომ ვერ შევძელი, რომ თვითონ სავაჭრო, სავაჭრო ცენტრი ძალიან დიდია. მეორეც ის, რომ მასოვებთან ერთად ვიყავ და არ დამაცხდის, ახლა ხო ის როდესაც ვიღაცასთან ერთად ხარ, ვერაფერს ვერ აკეთებ შენგებოზე. გაჩქარებენ სულ, აი გეუბნებიან ხო გადაიღე, გეყოფა და ჰა და ჰუ და ერთი ხუთ ბევრი ამის გადაღება ვერ შეძენ ჩემო კარგებო. მაგრამ არა უშავს, რაც შევძელი, ის გადაღება შევძელი, ფიქრობ რომ მოგეწონდა და აუცილებლად დაგათვალიერებინებთ რა თქმა უნდა. ასია ჩემო კარგებო. ჩაის მოვიწუღე. ეხლა გადავინაცვლოთ იგი და თან დავათვალიეროთ ჩვენი რაღაც რაღაცეები. მოვიწუღე ჩაი მეგობრებო. აქ მაქვს. ეხლა თან ჩაი დავლიოთ და თან გავხსნით ჩემ რაღაცეებს, გაჩვენებთ რაც რაც ვიყიდეთ. ესენია საოჯახო რაღაცეები მეგობრებო და აქ მაქვს ამ ყვითელ ცელოფანში მაქვს მარკეტში რაც შევეკიდე, რაც ვიყიდე ჩაისთან, ყავასთან ეს შესატანებლად. კი. დიდხანს არ გავაგრძელებთ მეგობრებო. და დავათვალიეროთ ახლა ჩვენი რაღაცეები. წვენები ვიყიდე ჩემო კარგებო, აი ესეთები, აი იმედია ჩანს ახლა ის ამ წვენებს არ მოვიდან ძალიან ისე ახლოს. სხვადასხვა ხილისაა. ხო, რაც ცოტა ისეთია, იმებს ახლოდან გადავიდა. ხი ხუთი ცალია კი. აი ესენი ვიყიდი, აი მეგობრებო გაჩვენეთ, ნახეთ. ესეთია შოკოლადში ამოვლებული, აი რაღაცაი ბამბები, ბამბებივით რო იყიდება. თუ იცით ესეთი რაღაცა. ქართულად რა ქვია, არ ვიცი.
თურქულად ქვია, ფიშმანი ექვია თურქულად. ფიშმანი ამოვლებული შოკოლადში. აი ეს შოკოლადები ვიყიდე, შოკოლადებიც არ არის, აი შოკოლადიანი კექსებია, პატარა. ესეთი. აი ესეთი. ყავა ვიყიდე, ეს რძიანი ყავები ვიყიდე, მეგობრებო, 10 ცალია. ხანდახან მსვავ ხოლმე რძიან ყავას და აი ესენი ვიყიდე. ესენი. ესენიც შოკოლადები, შოკოლადიც არ არის, შოკოლადში ამოვლებული რაღაცა ნუგასავი ხარი. კი. აი ეს კექსები ვიყიდე, ეს უფრო უგემრიელესია, მეგობრებო, აი ხო ესეთი ის არის. პაწუებია და რაღაც, მაგრამ ძალიან გემრიელია შიგნით თავისი იმითია. რაღაცა კრემი. ზემოდან ქოქოსით არის. აი ესენი ვიყიდე. ესეც ყავასთან ოთხნაირია, მგონი. ხო, ოთხნაირი. არეული შოკოლადებია რა, სხვადასხვა შოკოლადია. არეულია. ანუ ყველა ერთნაირი არ არის. სნიკერსი ვიყიდე, მეგობრებო, აი ორი ცალი და შიგნით, აი ორი ცალია შიგნით. და ხილის კეფირი შემოკარგებო, აი. ხილის კეფირი. ეს არის ხილის კეფირი. ეხლა გაჩვენებთ საოჯახო იმას. ამას შეიძლება ისე გავწერ. აი ეს. საოჯახო რაღაცას ბევრი არაფერი არ მოკიდა, მაგრამ რაც ვიყიდე, კარგად ვიცით თუ მეგობრებო, რომ ოჯახის ყველაფერი საჭიროა, ხო და ცოტა ესე ნელა-ნელა რაღაცებს ვიყიდე ხოლმე, რომ ოჯახში რაღაცა ქონდეს. კი, რა თქმა უნდა. ასე შემოკარგვა, ეს დიდი პარკია. აი ეს რაც არის ახლა გაჩვენებთ მეგობრებო. ძალიან პრაქტიკული რამეა. ძალიან პრაქტიკული რამე ვიყიდე შემოკარგებო და რა ვიცი, მეტა 2 ცალი მეყიდა თქო, მაგას ვფიქრობ. ჩვენ ეხა ვეღარ ვცნახე, არ ვიცი. ვეღარ ვცნახე. მეტი არც იყო. ეს 1 ცალი იყო. ეს 1 იყო და მეტი ვეღარ ვცნახე. რა თუ შემხდება, თუ შემხდება აუცილებლად ვიყიდე კიდე ამას, იმიტომ ძალიან პრაქტიკული რამეა. აი ესენი ვიყიდე მეგობრებო, თუ გახსოვთ წინა ვიდეოში მე ჭურჭლის მაღაზიას რო ვიღები ჭურჭლის საყიდლებზე. კი არა და რა ქვია ვიდეოს რა დასათაურებს, ბათვარილებს ჭურჭლის მაღაზიას. ამ ვიდეოში გაჩვენეთ მე რომ ასეთი შედენას ვაპირებდი, აი ჭიქებია თავისი საზომით. აი ნახეთ. ძალიან გამოსაყენებელი რამეა ეს მეგობრებო. მე ესე ვფიქრობ. ვფიქრობ, რომ ოჯახში ყოველას უნდა ქონდეს ასეთი ჭიქა, მithumetes დიასახლისებს, ხო ძალიან გჭირდება ხოლმე ესეთი რამე და ამიტომ შევიძინეთ შემოკარგებო. გამოსაყენებელი, გამოსადეგი რამეა. ეხლა ამას გავხსნი. ნახეთ. ეხლა გეტყვით რაც არის ეს მეგობრებო. აი. აი ამაში თვითონ აი ნახეთ როგორ იხსნება. ეს ეფარება ესე და ის არის რა ქვია. ესე უნდა დააჭირო. აი როგორც საპონს რო ვაჭერთ და იმაშება. აქ აქვს არ ვიცი კამერაში ახლა აი დაჭხვრეტილებივით. აი აი დაჭხვრეტილებივით აქ აი ეს აქ. და აქ რო ვაჭერ, აქ უნდა ჩაესხას ჭურჭლის სარეცხი ჟელე. აი ამაში ისხმება ჭურჭლის სარეცხი ჟელე. მერე უკვე ამას ვდებთ, ესე ვაჭერთ. ესე დაჭერით და ამოდის ჟელე. ჭურჭლის ჟელე ამოდის და შეგიძლიათ ანუ ვაკაპდება ჩვეულებრივად და მე როცა უკვე აღარ გვინდა, აი ეს კოხდათ, კულტურულად პრაქტიკულია ძალიან. აღარც იქ დაიწუწება, აღარც აქ დაიწუწება. ძალიან გამოსადეგი რამე, არ ვიცი, რამდენად კარგად ავხსენი ახლა შემოკარგებო. კიდე ერთხელ ვეცდები რომ აგიხსნათ. ანუ ესე იგი ეს ეხსნება, აი ესე, აი ნახეთ. აი როგორც საპონსა აქვს. აი ესეთნაირად ნახეთ.
შიგნით უყურეთ. აქ ჩავასხავთ ჟელეს. ამას ჩვეულებრივად ესე დავაფარებთ. უკვე წარმოვიდგინეთ რომ ჟელია ჩასხმული. ამას ვადებთ ესე ზემოდან და გუბკას ესე ვაჭერთ, ღრუბელს ესე ვაჭერთ. ესე და ჩვეულებრივად ამოვა აი ამ ნახრეტებიდან ჩვეულებრივად ამოვა აი ეხლა ვიდაჩენ ხო? აი ამ ნახრეტებიდან ამოდის ჟელე. აი ესე დაჭერით. მერე უკვე ჩვენ საქმეს რო მოვითავებ და დაფამაზე და ვსიო. ძალიან პრაქტიკული რამეა, ძალიან მომეწონა სხვათა შორის. ძალიან მომეწონა და ამიტომ გადავწყვიტე ამის ყიდვა. კი, ძალიან პრაქტიკული რამე ჩანს. რა ვიცი, იმედია რომ კარგად გამ. თავისი ეს ღრუბელი, ჯუჭის სარეცხვი ღრუბელი თვითონ მოყვება და აქ შიგნით აქვს თავისი ისინი, აი აქ უნდა დაეკროს, ძირზე უნდა დაეკრო 4-ო და დააკროთ 4 ცალი და საკროპი რომ არის რეალოს. სადაც დაზდებთ თქვათ, რომ არის რეალოს იმ ადგილზე. რა ვიცი, ძალიან პრაქტიკული რამეა. აი აქ სურათზეც ახატია, ნახეთ. აი ესეთია. აი აქ ისხმება ჟელე და აი ნახეთ მე აწვევით და ამოდის ჟელე მაღლიდან და უკვე ჩვეულებრივად შეგიძლიათ გამოიყენოთ ჯუჭის გასარეცხად. აი ნახეთ. ძალიან პრაქტიკული რამეა, მე ესე ვფიქრობ. კი. არ ვიცი თქვენ რამდენად მოგეწონათ, მაგრამ მე ძალიან მომეწონა. მე თუ კიდე შეხვდება კიდევ ვიკიდე. აუცილებლად ვიკიდე. ეხლა რაც შეეხება ამას. ტექნოლოგიები ვიყიდე, მეგობრებო. ერთი ძალიან კარგი მაღაზიაა. აუარებელი რამეები იყიდება მეგობრებო, საბნები, პლედები, ზაფხულისა, ზამთრისა, ხალიჩები, ნუ არ ვიცი, უზარმაზარი მაღაზია. ძალიან ხარისხიანი, ყველაფერი, აი ნამდვილ სინთეტიკას რამე არ იყიდება იმ მაღაზიაში. ბამბისა. აი დაახლოებით ну, რა თქმა უნდა, არის, ვთქვათ, ცოტა რო შერეული აქვს სინთეტიკა, მაგრამ ძირითადად ბამბა. ანუ ხარისხი არ აჩვეულებელი აქვს. ეხლა გაჩვენებთ ამ თეთრებს. აი ნახეთ, სურათს გაჩვენებთ. მე ამათ მაღაზიაში სხვა თეთრეულიც მაქვს ნაყიდი და აი ეს ამოვარჩიე მეგობრებო, ძალიან ნაზია. არ არის ძალიან გადატვირთული. ძალიან სადა და ნაზი. კი. ეხლა ვეცდები რომ ისიც გაჩვენოთ. არ ვიცი, იქნება ხარისხი და ინახოთ მან მარა თუ კამერაში ხარისხი იმდენად არ გამოჩნდება. აი ნახეთ. მეგობრებო. არ ვიცი, რამდენად გამოჩნდება ესენი რომ გავწიო ეხლა გვერდზე. კარგი იქნება რომ ცოტა რაღაცნაირად დაგანახოთ. აი ეს მოწევ. ცოტათ ამებს ჩემი ჩაიცრო. ესე დავდო კარგი იქნება. აი მეგობრებო, ნახეთ. აი ესე ვიზა. ცოტა მოუხერხებელია, მაგრამ არაუშავს. ანუ სურათში როგორც არის ნაჩვენები, მეგობრებო, ზუსტად ისეა. სურათში როგორც არის ისე ჩემოკარგებო. და ეს პროსტინა და ბალიშის პირები, ესე იგი პროსტინა და ბალიშის პირი აი ესეთები. ესეთია პროსტინა და ბალიში. პროსტინაც ესეთი იმითია, უზორით არის. აი. ზუსტად სურათში როგორც არის, შემოკარგებო ზუსტად ისეა. აი ასე. ეს თეთრეული ვიყიდე. კმაყოფილი ვარ ძალიან. ეხლა ვიგეთქვით რა ღირდა. 150 ლირა მივეცი მეგობრებო. 150 ლირა. კი. არის ორსაწოლიანი. ეხლა ვეკითხოთ რამდენი? 220-200-ია. ტიპი. 220-200-ზე ან 200-220-ზე. აი უნდა ეწეროს. აქ უნდა ეწეროს სადღაც და აი ეხლა ვეკითხოთ ესე იგი ჩეხოლი აქვს 200 220-ზე ჩეხოლი 200 220-ზე და პროსტინა აქვს
220 240, ანუ პროსტინა უფრო ცოტა დიდია, რა თქმა უნდა. კი. ასია ნამდვილად. ძალიან კმაყოფილი ვარ მე ამ თეთრეულით, ხარ მაღაზიაში ნაკილი თეთრეულით და იმიტომ ვიყიდე ეს მეორეც გამოსაცვლელად მინდოდა და ის მეორე ვიყიდე, მე გაჩვენებ რა. ეს ჩვენი დღეს მოახერხე ხო და გაჩვენებ თქო ისე. ეს ძალიან უბედე, ძალიან დიდი არჩევანია, მეგობრებო. კი, ძალიან დიდი არჩევანია, მაგრამ მე რადგან უკვე ცოტა ისეთ ჭრელი ჭრელში მქონდა, ყვითელში და ნაცრისფერში მაქვს, მეგობრებო, ნაპირი მე და მინდოდა უფრო ცოტა ესეთი ნაზი და სადა უფრო დამჯდარი ფერი მინდოდა მეყიდა და ეს მომეწონა, რადგანაც ამაზე შევარჩი. ამაზე შევჭერდი, გავაკეთე არჩევანი, ხო? გავიცი. ეს არის და ეს მეგობრებო, დღევანდელი ჩაი ჩემი საყიდლები, ბევრი არაფერი არ ვიყიდე ისეთი რო თქვა რო უფ. მაგრამ რაც ვიყიდე, ვფიქრობ რომ ოჯახისთვის საჭირო არის, უმეტეს ეს თეთრეული საჭირო რამეა. კი. და ესე ნამდვილად. იმედია კმაყოფილები დარჩით მეგობრებო, ცოტა გადაღრილი კი ვარ, ხა ის დილით ალბათ ჩემი ყავის ვიდეო ყავაზე დილით რო საუბრობ იმ ვიდეოში ვინც მნახა იქ ცოტა ისეთი ვარ გამოპრანჭული და რაღაცა მა ცოტა მაკიაჟი მაქვს, მსუბუქი მაკიაჟი მაქვს გაკეთებული და ისეთი გაპრანჭული წავედი გავედი სახლიდან რო რა ვიცი და როგორი შემოვედი გაწეთილი გაუბედურებული, მაგრამ არაუშავს. არაუშავს ჩემო კარგებო. ეს სასიამოვნო დაღლა რაღაცნაირად არ ვიცი. სხვანაირი განცდა და აი ყოველთვის ესე იგი ყოველ გასვლაზე რაც ამ ვიდეოების გადაღება დავიწყე ჩემო კარგებო ერთი სული მაქვს სახში მოვიდე ხოლმე და რაღაცნაირად აი გესაუბროთ გადავიღო ვიდეო რო თქვენთან კონტაქტი დავამყარო აი რაღაცა სხვანაირი გრძნობაა ჩემო კარგებო არვაზვი მართლა არვაზვიადებ ბლოგერები მიხვდებიან ალბათ და იციან ეს რაც არის რა გრძნობა მით უმეტეს ისეთი გამომწერები რო ყავს რო ხარში რო გიდგანან ყველანაირად რო ხარში გიდგანან და აი სითბოს და სიყვარულს რო გრძნობ ყველა ჩემ გამომწერს მოგიკითხავთ ჩემო კარგებო ეხლა ზეპირად არ მახსოვს სახელები მაგრამ აუცილებლად თქვენს კომენტარებს დავიკითხავ მე ჩემო კარგებო ერთი რამდენიმე გამომწერი ისე მიხარებს გულს ისე მიხარებს ისე მიდგანან გვერდში ისე მიჭერენ ხარს რო ნუ არ ვიცი რა ალბათ ოჯახის წევრი ნათესავია რა მოგიდგება ისე გვერდში როგორც თქვენ მიგიხართ მეგობრებო გვერდში უღრმესი მადლობა ჩემო კარგებო აი არ ვიცი როგორ გამოთქვა მადლიერება რითი გამოთქვა მადლიერება არ ვიცი სიტყვები არ ყოფილა უბრალოდ მართლა ძალიან გაფასებთ ჩემო კარგებო და უღრმესი მადლობა ხარში თქვენისთვის ძალიან მიყვარხართ თითოეულო ჩემო გამომწერებო ძალიან რთულია ხა სი მე საერთოდ ისეთი პიროვნება ვარ ჩემო კარგებო რომ აი არ შემიძლია სიტყვებით რომ რაღაცნაირად აი ბევრი ვილაპარაკო და გამოვთქვა სიტყვებით და არა ვარ რავი აი სიტყვებით ვერ მაგრამ რასაც ვამბობ აი თუნდაც ახლა ის რომ ძალიან მიყვარხართ და ძალიან გაფასებთ თვითონ ჩემ გამომწერს ხო და მადლობას ვუგისთვით აი დარწმუნებულები იყავით ჩემო მეგობრებო რომ ამას აი მართლა გულით ვიძახი და მართლა სულით ვიძახი თუ არა და ღმერთი ამაში მოწმე რო თქვენ შეიძლება ჩემ შინაგანს ჩემს გულს ვერ ხედავთ მაგრამ ღმერთი ხედავს ჩემს გულს რო სუფთა გულით გეუბნებით ნამდვილად და არაფერი სიყალბე აქ არ არის ნამდვილად დროთა განმავლობაში კიდე უფრო მეტად აი რომ გავშინაურდები ხო ამ ყველაფერთან ერთად ამ ვიდეოების გადაღებას კამერასთან მუშაობას რო შევეჩვევი უკვე თანდათან კიდე რომ დავიხვეწები აი მე უფრო მეტად დაინახავთ ჩემ რეალურ პიროვნებას კი ცოტა დაძაბული ვარ ხოლმე მაგრამ არა უშავს გაიგოს ეს ყველაფერი კი ყველაფერი გაიგოს ჩემო კარგებო ძალიან მიყვარხართ კოცნით გეფერები თვითონ თქვენგანს მეგობრებო მშვიდობიან საღამოს გისურვებთ აგენ შვიდობებით ახლა ნახვამდის